ქრისტეს მიერ საყვარელნო მამანო, ძმანო და დანო, დღეს წმინდა წერილმა ჩვენ გვაუწყა იმის შესახებ, თუ როგორ განკურნა უფალმა ჩვენმა და მაცხოვარმა იესო ქრისტემ ორი ძიმეცნეული ადამიანი. ერთი იყო ებრაელთა ერის შესაკრებელის მთავრის, ანუ სინაგოგის მთავრის იაიროსის შვილი. მეორე იყო ქალი, რომელსაც 12 წლის განმავლობაში სდიოდა სისხლი. ეს სისხლის დენა მარტო კი არ არის, ესე ვთქვათ, ავადმყოფობა მხოლოდ, არამედ ეს გარკვეული ძიმე და მტკივნეული მდგომარეობა იყო ამ ქალისათვის. რამე თუ მოგეხსენებათ, რომ სისხლმდინარე ქალი, ანუ ბუნებრივი დედათა წესის პერიოდში მას ეზღუდება მონაწილეობა საეკლესიო საიდუმლოებებში და კიდევ უფრო კაცრი წესით იყო ებრაელთა სჯულში, ძველ აღთქმაში მოსეს სჯულის მოცემულობის მიხედვით. და ამგვარად ეს ქალბატონი იყო მოკლებული ყველა იმ სჯულის აღსრულების წესს, სხვებს შეწირვას, ტაძარში მისვლას, დადგენილ ზეიმებზე თუ რიტუალებში მონაწილეობას და რა თქმა უნდა, არა მხოლოდ ავადმყოფობა აწუხებდა მას, არამედ მთლიანად თავისი მდგომარეობა. ხოლო იაიროსი, მოგეხსენებათ, როგორ წუხს ყოველი მშობელი, როდესაც შვილი ავადმყოფობს. და აი ეს ორი ადამიანი ასეთი შინაგანი წუხილით მივიდა ქრისტესთან. და ეს წუხილი მათი გარდა თხოვნისა, რომელიც მათ გაახმოვანეს და იაიროსმა გაახმოვანა, თორე სისხლმდინარე ქალს არც გაუხმოვანებია, მაგრამ ეს შინაგანი წუხილი ამ ორმა ადამიანმა ერთნაირად გამოხატა, როგორც თხოვნა და ვედრება უფლის მიმართ, რომ შეგვიწყალე და გვიშველე, დაგვეხმარე. და ქალი მაცხოვრის სამოს შეეხო და მოხდა მისი ყისიერი განკურნება. იაიროსის შემთხვევაში მაცხოვარი მიდის სინაგოგის მთავრის სახლში
ჩვენ წმინდა წერილში გვაქვს ისეთი ნაწყვეტებით, სადაც მოთხრებულია, რომ მაცხოვარი სახლში მიუსვლელად ასრულებს თხოვნელის ვედრებას და განკურნავს იმ ადამიანს, ვისედაც სთხოვენ, ანუ არ ჭირდება მას მისვლა, მაგრამ ზოგ შემთხვევაში ხედავთ მიდის, ეხება და ადამიანი იკურნება. ხედავთ იმასაც, რომ როგორც ამ შემთხვევაში ვთქვით, შესამოსელს შეეხო სისხლდინარი ქალი და განიკურნა. და როგორც წმინდა მამები ბრძანებენ, ბევრი რამ არის დამოკიდებული ადამიანზე, მაგრამ საბოლოოდ აღმასრულებელი ყოველივესი არის ღმერთი. აი პავლე მოციქულმა დღეს ამაზე გვითხრა ჩვენ, რომ ნიჭებიო გვაქვსო, მაგრამ ყოველივე ნიჭის მომცემელი ღმერთი არისო. ყოველივე სიკეთის მომნიჭებელი არის უფალი. და აი ხშირად ძვირფასო ძმანო და დანო ჩვენ ეს არ გვესმის და არ გვესმის მაშინ, როდესაც ჩვენი ცხოვრება აი არის კი არ ვიტყვი დალხენილი, ეს კიდე სხვა ესე ვთქვათ მდგომარეობა, მაგრამ აი ჩვეულებრივად ცხოვრობთ, რასაც ქვია, რაღაცაზე ვწუხართ, რაღაცა ჩვენ გვაწუხებს, რაღაცა ასე ვთქვათ ჩვენთვის არის ისეთი მტკივნეული. რაღაცა გვტკივა. როცა გვტკივა, ჩვენ პირველად ვამბობთ და ვფიქრობთ იმას, რომ აი წავალ ექიმთან. და მას მივმართავ დახმარებისთვის. და აი როდესაც ჩვენი ვითარება ძალიან დამძიმდება, სამწუხაროდ ამის შემდგომ ჩვენ ვიწყებთ ფიქრს იმაზე, რომ ღმერთო მიშველეო. აი რომ გამოილევა საექიმო საშველებები, მერე ვიწყებთ ჩვენ ღმერთო მიშველე, იქნებ შემეწიოს უფალი, ასეა ჩვენი ფიქრები. ამ შემთხვევაშიც იქნებ და მიშველოს ასეთი, ასე ვთქვათ, სუსტი სარწმუნოებით მოვდივართ ღმერთთან. და ამ შემთხვევაშიც, რომელიც წმინდა წერილში არის აღწერილი, ალბათ ამ ადამიანებს გამოელიათ საექიმო საშუალებები. რამე თუ გასაგებია, რომ როდესაც დასნეულდა იაიროსის შვილი, მან რა თქმა უნდა მოუხმო მკურნალს. როდესაც სისხლდინარე ქალი 12 წლის განმავლობაში იტანჯებოდა, რა თქმა უნდა ის ექიმებსაც მიმართავდა.
მაგრამ ავადმყოფობა პროგრესირებდა, ავადმყოფობა გრძელდებოდა და აი მათი ვედრება ეს იყო ვედრება ადამიანისა, რომელსაც არ აქვს სხვა როიტყვიან საშუალება და როდესაც ჩვენ ასეთ ვითარებაში აღმოჩნდებით, საკუთარი თავი გავიხსენოთ, როგორია ჩვენი თხოვნა, რომ მიშველეთ, ვიღაცა დამეხმარეთ, როგორია ჩვენი წუხილი. და აი წმინდა მამები ამბობენ, რომ როდესაცო ადამიანი სვამს კითხვას, რომ აი მე ვევედრები უფალს, მაგრამ ჩემი თხოვნა არ სრულდება. აი თხოვნა, ანუ ლოცვა უფლის მიმართ უნდა იყოს ისეთივე სიღრმისეული და ისეთივე შეწუხებული და გულტკივნეული მდგომარეობიდან ნათქვამი, როგორიც ჰქონდათ იაიროს და სისხლმდინარე ქალს. იმიტომ რომ წუხილის ჟამს გულწრფელები ვართ ჩვენ. წუხილის ჟამს მობიერებით ხვდებით. წუხილის ჟამს ვიღაცამ შეურაცხყოფაც რომ მოგვაყენოს, ვიტყვით, რომ ახლა ამის დრო არ არის. ამაზე მეტი რამ ტკივა, ამაზე გაცილებით მეტ რამეზე ვარ შეწუხებული. და აი ასეთ ლოცვას, რომელიც შეწუხებული გულიდან გულწრფელად და სარწმუნოებით ამოდის, აი ასეთ ლოცვასა და ვედრებას აქვს ძალა ძვირფასო ძმანო და დანო. სხვა დროს ჩვენ ესე ვთქვათ ხშირად რაღაცა ვალდებულების გამო ვლოცულობთ. ვიცით რომ უნდა ვილოცოთ, თქვათ დილის ლოცვები წავიკითხოთ და საღამოს ლოცვები წავიკითხოთ. ხშირად ვკითხულობთ ისე რომ გონებაც კი არ მიყვება ამას. სხვაგან არის ჩვენი ფიქრები. არადა ნათქვამია წმინდა წერილში, რასაცო ლოცვის დროსო ითხოვდეთო სარწმუნოებითო, ყოველივე გეყოს თქვენო. ანუ ლოცვის დროს სარწმუნოებით ნათხოვნი ესმის უფალს. და ახლა დავსვათ შეკითხვა. ანუ რა არის ჯერ ის ლოცვა, რომელიც უნდა შეისმინოს ღმერთმა და მეორე ამგვარი ლოცვის დროსაც კი თუ გვაქვს ჩვენ სარწმუნოება. სარწმუნოება რომ
ქრისტე ურყევი სარწმუნოება, რომ ქრისტე ძეღვთისა ღმერთკაცი არის ჩვენი ხსნელი და მას ესმის ჩემი და ლოცვა, რომელზედაც ნათქვამია, ყველაზე მთავარი ლოცვა, რომელსაც ჩვენ ვამბობთ, მამაო ჩვენო. აი თუნდაც ეს ლოცვა, მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათა შინა, წმინდა იყავ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავ ნება შენი. აი ეს ყოველივე ჩემთვის რამდენად მისაღებია და რამდენად მე ამას ვიზიარებ, რომ იყოს ღვთის ნება ჩემ ცხოვრებაში და მთელ წუთის სოფელში. პური ჩვენი არსობისა მომე ჩვენ დღეს, რომ პური არსობისა უპირველესად არის ქრისტეს სისხლი და ხორცი და შემდგომ უკვე ჩემი მყოფობის პურიც, რათა ვიარსებო, რათა ვიცხოვრო, რათა ვიშრომო. და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთან. და მაპატიე მე ჩემი ცოდვები, როგორც მე სხვას ვპატიობ. არის ეს ჩემ ცხოვრებაში? მინდა მე ეს ასე? ცდილობ ეს გავაკეთო? და მერე დანუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსენ ჩვენ ბოროტისაგან. რომ განსაცდელში შესვლა არის მძიმე და მტკივნეული და ბოროტი არის არა მხოლოდ ვითარება და მდგომარეობა რაღაცა, არამედ ეს არის ბოროტის სულის მოქმედება, ეშმაკის საცდური. და განსაცდელი უმეტესად, რომელიც ჩვენს დასაღუპად, ჩვენი სულის წარსასყმედელად მოქმედებს, ეს არის ეშმაკისეული საცდური. და აი თუ მე ლოცულობ და ჩემი ლოცვა არის გააზრებული, როგორც მოქმედება, როგორც ღმერთთან ურთიერთობა, როგორც ღმერთთან კავშირის შენაწევრების საფუძველი და საშუალება, თუ მე გონებას ამას ვაძალებ, მერე დროთა განმავლობაში ჩემი გულიც იწყებს თანამონაწილეობას ამ ლოცვაში. და ჩემს გულში ცვლილება ხდება. გული იწყებს იმ გრძნობებით სიცოცხლეს, რომელიც არის
ნიჭი სულისაწმინდისა სიხარული სიყვარული სახიერება სულგრძელება მოთმინება მარხვა ლოცვა და უკვე ასეთი გულის თხოვნას ღმერთი ისმენს და ამგვარ გულსაც ესმის ღმერთისა და ამგვარად ძვირფასო ძმანო და დანო ზოგჯერ განსაცდელი მწუხარება და ჭირი კეთილ კვალს ტოებს ჩვენს სულში ეს უნდა ვიცოდეთ ჩვენ და ღვთის ხელს უნდა ვხედავდეთ ამაში და პირიქით ასეთ ვითარებაში ღმერთს უნდა ვეძიებდეთ უფრო ძლიერად და მას უნდა ვუკავშირდებოდეთ მეტად და მეტად და ვისწავლით ჩვენ იმ ლოცვასაც რომელიცაც შეისმენს ღმერთი მერთმა დაგლოცოთ ძვირფასო ძმანო და დანო ღვთის მადლი და წყალობა იყოს თქვენთან